ბათუმის საზაფხულო თეატრში მხიარულთა და საზრიანთა კლუბების ჩემპიონატის შავი ზღვის ლიგა დაიწყო. ჩემპიონატში 8 გუნდი მონაწილეობს. პირველ დღეს 4 გუნდი ქუთაისის ადრენალინი, იშვიათი იმერლები, ფოცის რაია და ოზურგეთის ანტიმენი მონაწილეობდნენ. მეორე 4-ეული, რომელთაგან ერთი ბათუმის ნეპტუნი იქნება, ჟიურის წინაშე ხვალწარს დგება. შავი ზღვის ლიგა ივლისში დასრულდება. ორგანიზატორი აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტი და მხიარულთა და საზრიანთა კლუბების ფედერაცია. პირველად იმართება შავი ზღვის ლიგა მხიარულთა და საზრიანთა კლუბებს შორის. ძალიან მისასალმებელია, რომ ასეთი ტიპის ტურნირი ჩამოყალიბდა, რომელსაც შანსი აქვს, რომ ჩაანაცვლოს სხვადასხვა ჩემპიონატები, გააერთიანოს ეს ჩემპიონატები და საუკეთესო გუნდები მოიწვიოს ბათუმში. თამაშზე აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან კარგი თამაში იყო, მაყურებელი ვფიქრობ მაყოფილი დარჩა. ფინალური შეხვედრები, როგორც მოახსენეთ, გაიმართება მაისში, ფინალი იქნება ივნისში. ეხლა კი რაც შეეხება უშუალოდ გამარჯვებულებს. პირველი ადგილზე გასული გუნდი დაჯილდოვდება ფულადი პრიზით, რომელიც შეადგენს 2000 ლარს. მეორე ადგილზე გასული გუნდი დაჯილდოვდება ფულადი პრიზით, რომელიც შეადგენს 1000 ლარს და მესამე ადგილზე გასული გუნდი დაჯილდოვდება ასევე ფულადი პრიზით, რომელიც არის 500 ლარი.